ბატონებო და ქალბატონებო, აი დადგან ნანატრი ორშაბათი და დღეს საკმაოდ ისეთი ლამაზი სიურპრიზი მაქვს თქვენთვის დილიდან ვღაღადებ ამ თემაზე და ჩვენს მსმენელებს, გარდა იმისა რომ ცოტათი ჩემი ჩახრინწული ხმა გესმით, მაინც მოწოდების სიმაღლეზე ულამაზესი, უსაყვარლესი და ყველასათვის ძალიან ისეთი სასურველი მომღერალი, უპირველეს ყოვლისა ქალი, ვაირა ქალი, არაჩვეულებრივი გოგონა მოიწვიეთ სტუმრად. ბატონებო და ქალბატონებო, ფაქტიურად გული და სული ჩვენი მთელი არ დაიდარდოს, მე არ გადამიღოთ, არატელეგენული ვარ, თამუნა ალადაშვილი. მოგესალმებით, მოგესალმებით, მონატრებლო არ დაიდარდო. როგორ ახარ? უკვე ძალიან კარგად ვარ, იმიტომ რომ თქვენთან ვარ და იმ ადამიანებთან ვარ, ეხლა ვისაც ჩემი ხმა ესმის. თამუნა, უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრა, რომ ძალიან კარგად გამოიყურები, არაჩვეულებრივი ვარ. ამ ექვსთვიანი პაუზის შემდეგ თურმე, რა ვიცი, კიდეც დაგიკლია, კიდეც ამბავი და ასე. თან მომიმატია, თან დაგიკლია. ხო, ამბავი ვაჩვენე. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ძალიან დახონძულია შენი ცხოვრება ამ ექვსთვის განმავლობაში, როგორც ჩვენ ვისაუბრეთ. ძალიან ბევრი საინტერესო სიმღერა შექმენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამაზე მთელი 40 წუთის განმავლობაში ვისაუბრეთ, საიდან დაიწყო თამუნა ალადაშვილმა ქართველი მსმენელი ის თაფლივით ხმის მიწოდება და რომელმა მსმენელმაც განადიდა ის ნამდვილად. ეს იყო 2007 წლიდან ანსამბლ თესეო გორდელადან. თესეო გორდელას წევრი ვიყავი 12 წელი და პირველი სიმღერა იყო აყვავებულა არაგზე დეკა. კი, იცის ეს ჩვენ მომსმენელმა. ის შემდეგ იყო თეונה ქუმსიაშვილის რეპერტუარიდან დილაოავ დრიანაო, მე იყო რამდენი მალოდინე. მე უკვე გაჩნდა კონკრეტულად თამარა ალადაშვილის შემოქმედება და იყო გოგო, რომელსაც უყვარდა წვიმა. ეს სხვათა შორის დღეს არაერთხელ მოითხოვეს ეს სიმღერა, არაერთხელ აჟღერდა ეს სიმღერა და ბედნიერი ვარ, რომ შენი ხმა ნამდვილად ამშვენებს არ დაიდარდოს. აი საიდან გაჩნდა აი ეს ნაწარმოები? მე სიმღერას ვერ დავარქვი, იმიტომ რომ იმდენად მრავლის მომცველია. ძალიან დიდი მადლობა ესეთი შეფასებისთვის. ეს სიმღერა დაიბადა სხვათა შორის სოციალური ქსელის დახმარებით, იმიტომ რომ აღმოვაჩინე ბატონი ტარიელ ხარხელაურის ეს ლექსი, საოცარი ლექსი. ერთ-ერთ საღამოს, ძირითადად ჩემი სიმღერები საღამოს იწერება, არ ვიცი, ამ დროს მსტუმრობენ ხოლმე მუზები. მაგარია. და პირველივე სიტყვა მომესურვილე და აქედან შეიქმნა. არ გავჩერებულ ვარ, უბრალოდ დავჯექი ინსტრუმენტთან და სიმღერა დაიწყო და დასრულდა. რამოდენიმე დღეში ჩემმა მეგობარმა გიორგი ფარეშიშვილმა მითხრა, რომ მოდიო რა მოვასმენინოთ ზიატარიელსო და მეთქი, არა, ვერ შევძლებ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან დიდი ადამიანია ზიატარიელი. ჩემთვის არის მართლა ზიატარიელი, რომელიც საოცრებებს ქმნის. არ ვიცი, მე ვერ შევაფასებ ალბათ ამას, დრო შეაფასებს და ის ადამიანები, ვის კომპეტენციაში შედის და მადლობა მას ამ ტექსტისთვის. ძალიან ბევრის გამსმენია, რომ გოგო, რომელსაც უყვარდა წვიმა, გადაატანინა რაღაცა გაჭირვების პერიოდი, ვიღაც ამას ბავშვს აძინებს, არ ვიცი, ნუ ვიღაცები ალბათ ამას წვიმის დროს ყველაზე განსაკუთრებით უსმენენ და ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. მე მყავს მეგობარი, რომელიც აი მართლა გიჟი ამ სიმღერის, აი რამდენ რამეს მოისმენს, რამდენ, არ ვთქვა, სიტყვაზე იგივე შეიძლება სხვა სიმღერა შენი რეპერტუარი, იგივე მოლოდინი, იგივე იასამანი, მაგრამ არა, აი მანდა მაინც ეს სიმღერა უნდა, მე უნდა ვიღაც უფრო კარგებიც აქვს. კი, ეს კარგია, უკეთესიც აქვს, უკეთ, არა, აი ეს სიმღერა პირველი ნატურალური სიმღერა ფანდურზე. ძალიან ლამაზი, ძალიან ლამაზი. აი ამ პერიოდში, ამ ექვსი თვის განმავლობაში, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ნაწარმოები შექმენი. თუ ყოფილა ისეთი რაღაცა, რომ ვთქვათ კონკრეტულად აი ამ თემასთან დაკავშირებით ახლოს ყოფილა რომელიმე ნაწარმოები? იცი რა არის, ამ თემასთან დაკავშირებით პირველივე დღეებიდან გავურბოდი, იმიტომ რომ ცოტა ბანალურადაც მეჩვენებოდა ეს ყველაფერი და არ მინდოდა რომ ამ თემას გავკარებოდი. ადამიანებს ისედაც უჭირდათ ეს პერიოდი და კიდევ ამ ყველაფერზე მესაუბრა, ან მემღერა იყო ჩემთვის სისულელი. ამ და ვიმღერა სიყვარულზე. მონატრებაზე. ძალიან ბევრს ერთმანეთი ენატრებოდა და ვცდილობდი, რომ აი ამ ჩემი სახლში ყოფნით, სხვათა სახლში ყოფნაც გამიადვილებინა და გამემარტივებინა.
ვთავდი ლაივებს, წერდი ვიდეოებს, ვცდილობდი, რომ რაღაცნაირად გამელამაზებინავ. Ძალიან ბევრი მსმენელი შემძინა ამ ექვსმა თვემ, ბევრი ახალი გულშემატკივარი და თაყვანისმცემელი და უბრალოდ მადლობელი ვარ ყველასი თითოეულის, იმიტომ რომ რაღაც ჩემს რეპერტუართან გაჩერდნენ და დიდი სიამოვნებით მისმენდნენ. და ეს სიამოვნება ორმა გდება, როდესაც შენ ჩვენთან ახალ-ახალი სიმღერები მოგაქვს და ნამდვილად აი ერთ-ერთი ყველაზე პროდუქტიული მომღერალი ხარ, მე ესე ვიტყოდ, რომ მართლა. თამუნა, ჩვენი გადაცემა ზუსტად იმითია, აი ესეთი ნათელი სხივით, რომ ჩვენ ვამტკიცებთ, რომ ესეთი ადამიანები, ესეთი მომღერლები, ესეთი არტისტები, თამამად ვიტყვი შენზე ამ სიტყვას, რომლებიც ჩვენ გვსტუმრობენ ცოცხლად, მღერიან ცოცხლად, ბედნიერნი არიან აქ შესრულებული სიმღერებით და ეს სიმღერები რა თქმა უნდა უფრო მეტს საუბრობენ მათ შემოქმედებაზე. ჯეხვეწები არ მითხრა უარი არავითარ შემთხვევაში. არ გეტყვით უარს ნამდვილად, პირიქით დიდი სიამოვნებით. ეს სიმღერა შეიქმნა ამ 6 თვის განმავლობაში და შევასრულებ პირველად ესე რადიო ეთერშიც და მხოლოდ ერთი ჩანაწერი არსებობს ამ სიმღერის, ისიც სახელმწიფო. მე ვიცი რომ არამარტო საქართველოს მკვიდრნი, არამედ ჩვენი მეზობელი ქვეყნის წარმომადგენლებიც, ნუ შოუ-ბიზნეს წარმომადგენლები იკავშირდებიან და შენ სიმღერებს ითხოვენ, რომ ნებართვასაც ითხოვენ, რომ გააკეთონ. ერთ-ერთი შემთხვევა იყო ესეთი, მე მგონი ახლა. კი, ნამდვილად ამ 6 თვის განმავლობაში დამიკავშირდა ჩვენი მეზობელი ერევნიდან ნაზად ხითარიანი, რომელმაც მითხრა, რომ სურვილი გამოთქვა, რომ ერთ სიმღერასო არანჟირებას გაჩუქება თუ შეიძლება და ნებას თუ დამშთავა. ნუ მე რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა და ბედნიერი ვარ მსგავსი შემოთავაზებებით და ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც ფანდურზე აქვს დაწერილი, ფანდურისთვის გააჯაზა, ასე თქვა. რა მაგარია. და ძალიან კარგი ვერსია გამოვიდა. რა მაგარია. მე ვფიქრობ ამ სიმღერასაც მომავალში აუცილებლად დავაპრემიერებ. სადარი კაც, რა თუ არ მოიტანე, რა სქვია? რატო გაბედე ეს და არ მოიტანე, რა სქვია? ამ სიმღერას ქვია მე შენთან წვიმად მოვალთ. აუცილებლად ამ დღეებში ვფიქრობ, რომ შედგება ის, რომ გადმოიგზავნება. ვოკალი გაგზავნილია, ესე კუსტარულად შეიძლება ითქვას, მაგრამ საოცარი პროფესიონალია ეს ადამიანი და დიდი მადლობა მას, რომ ესეთი მონდომებით და სიყვარულით მიუდგა ამ ყველაფერს და სიმღერას საერთოდ ახალი სიცოცხლე შეძინა. ძალიან კარგი. თამარ, მე ვიცი, რომ გარდა იმისა, რომ შენ ქმნი სიმღერებს, გარდა იმისა, რომ ტექსტიც შენია უმეტესობა, ასევე შენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებ მომავალი თაობისთვის. კი, კი, მე მყავს ბავშვები, მომავალი თაობა, ანსამბლი თორდა. ეს ძალიან რეკლამა გამოგვივიდა, მაგრამ არაუშავს. მე დავით, არაუშავს, არა, ანსამბლი თორდა. ჩემი ბავშვები, მათი სიმღერაც სხვადასხვა სტრიალებს თქვენთან და ძალიან მიხარია. მომავალ თაობას მე ვზრდი საქართველოსთვის. ესე ვიტყვი პირდაპირ, იმიტომ რომ ეს ბავშვები სწავლობენ პატრიოტიზმით, სავსეს, სიმღერებს, რეპერტუარს, ხალხურ საკრავებს და არა მარტო. სწავლობენ ზოგადად სამშობლოს სიყვარულს, რაც შემიძლია ხოლმე მოვატარე საქართველო. რა მაგარია. და ყველგან სადაც შეგვიძლია, ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან მაგარი სიმღერა, რომელიც ახლა ჩაიწერება. ხმამაღლა ვიტყვი, რომ ქართველი ვარ და ყველგან სადაც შეუძლიათ ჩემს ბავშვებს ამ საცხნელს ხმამაღლა ამბობენ, რომ ისინი ქართველები არიან. ძალიან მაგარია. თამარ, თუ მოდის აი ამ ახალ თაობაში აი გაჯერებული ქართული ჰანგით წამოსული ბავშვები, თუ ძირითადად შენზეა დამყარებული მათი მომავალი? თუ აქვს სისხლში მაინც ის ძაღლი? არიან ბავშვები, რომელთათვისაც ეს ყველაფერი მართლა სისხლშია, მაგრამ არიან ბავშვები, რომლებიც უბრალოდ დიდი სიყვარულით რაღაცა ცოტა მოდაშია ბრწყალებში, რომ ვთქვა. ესეც მოდიან. თუმცა ერთი კარის შემოღება და ერთი გაკვეთილის დასწრება, ერთი სიმღერის შესწავლა უკვე საერთოდ სხვა რაღაცას იწვევს მათში და მე ამის ვარ ბედნიერი. ეყობა ეს შემიძლია, რომ გადავს რაღაცას. არა, ძალიან მაგარია, როდესაც მომღერალს, არტისტს
აქ პედაგოგიური ნიჭიცა აქ და შენ ამ ხრივ ძალიან ფართოდ ხარ ჩვენთვისაც და სამცხე საზოგადოებისთვისაც და ყველასთვის წარმოდგენილი. თამარ, მე ვიცი რომ შენ გასტროლები ქონდა ამ 6 წლის განმავლობაში დაგეგმილი, იყო ტაბუდადებული ეს რომ აუცილებლად უნდა წასულიყავი, იყო ამერიკის შეერთებულ შტატებზეც საუბარი, იყო ძალიან ბევრ ქვეყანაზე. აი რამოდენიმე სიტყვით თუ შეგვიძლია ამ თემასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კონკურსიც იყო სხვათა შორის შშმ პირების კონკურსი უნდა ჩატარებულიყო პოლონეთში, მივდიოდით მე და ლუკა მარგველაშვილი ჩემი საავტორო სიმღერით, რომელიც ინგლისურენოვანია სხვათა შორის, ეს დუეტი ჩაიწერა. ტექსტიც და მუსიკაც ჩემია, რომელიც ისრაელში დაიწერა, წინა წელს ზუსტად ამ დროს 22-ში გავფრინდი, როგორც მახსოვს და იქ რა ვიცი, მადლია ისრაელს თავისი მადლი აქვს და სიყვარულზეა რა თქმა უნდა ეს სიმღერა, იმ ფერებზეა, რომლებსაც ეს ბავშვები კიდევ სხვანაირად აღიქვამენ და მათთვის კიდევ სხვანაირად ლამაზია სამყარო. და გადავწყვიტე რომ ეს სიმღერა ლუკასთვის მეჩუქებინა. და ეს სიმღერა ჩაიწერება დუეტად, ალბათ გადავიღებთ კლიპსაც, ეხება გარემოს დაცვასაც, ამ სიმწვანეს და ახალ სიცოცხლეს და მოკლედ ძალიან ბევრის და მრავლის მომცველია ეს სიმღერა თავისი შინაარსით. უნდა ყოფილიყავით პოლონეთში 25 მაისს, იქამდე უნდა ყოფილიყავით ამერიკის შეერთებულ შტატებში ლევან შენგელიასთან და ირაკლი შარაძესთან. ლევან შენგელია ჩვენი? ჩვენი ჩემპიონი არა, ეს ლევანი არა, მეორე ლევანია, რომელიც ასევე ძალიან ცნობადი სახეა ამერიკისთვის, იმიტომ რომ საოცარი პიანისტია. ლევანი ჩამოდის სხვათა შორის ახლა და ამასაც დაგიანონსებთ, ძალიან მაგარ საღამოებს პირდება ქართულ მსმენელს, მეც ვიქნები აქტიურად ჩართული ამ ყველაფერში, ვიმღერებ ცოცხლად და ეს საღამოები თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით გამართება. ძალიან მაგარია ეს ყველაფერი, ფანტასტიკური ის არის ინფორმაცია მოგაწოდი, მაგრამ ახლა მეც რომ ჩემი არ გაურიო არაფერს და შეიძლება ის ეხლა ვანსაც სტუმრობდი. კი ბატონო, ხო ვახსენეთ ამერიკა, ვახსენეთ პოლონეთი, ხო? ღვანი უნდა თქვა ვანი აუცილებლად. ვანი ჩემთვის სამყაროა, ალბათ შეიძლება ითქვას. ვანს მოვიკითხავ და ვანელებს დიდი სიყვარულით ჩემს მეგობრებს, ჯგუფ არგოს, მათთან ერთად ვიტყვი კიდევ რომ მისიან ჩემმა მსმენელებმა რომ დუეტი მაქვს ჩაწერილი სიმღერა დრო, რომელმაც ძალიან დიდი სიყვარული მოიპოვა მსმენელის და ძალიან მიხარია ამ ბიჭებთან ერთად. არ ვიცი, ეს არის ძმაკაცობა, აი ზუსტად გადაცემის ფორმატში. აი ძალიან ძალიან ისეთი გემრიელი ხალხი ხართ, ვანელები ძალიან მიყვარხართ. გამოგდის ეგ? კი, ნამდვილად საოცარი სტუმარ მასპინძლობა გაქვს და მიხარია ყოველთვის როცა ვანში ჩავდივარ. ძალიან ბევრი აქვს საქართველოს სანახავი მხარეები და ვანი ერთ-ერთი განსაკუთრებულია ჩემთვის. ნამდვილად. ახალ მუზეუმში თუ იყავი? ვიყავი, ჯერ მართალია ვერ ვეწვია შიგნით, ეხა რა ხდება, ჯერ მე მგონი არ გახსნილა. არ გახსნილა ჯერ. და უბრალოდ ძალიან ლამაზია და მადლობა რა თქმა უნდა ყველას, ვინც ამ ყველაფერს წვლილი შეიტანა. ეხა ის პატარა სიურპრიზი, რომელიც მინდა რომ აი ესე გავაჟღერო შენთვის. ჩვენ როგორც იცი, შენ ლაივი გვაქვს ჩართული, არ ვიცი შენ ლაივში ეს ჩანს თუ არა, მაგრამ აქ წერია სასიამოვნო წუთებია ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის. შენ გაიხარე ვანელების მოკითხვისთვისო. და ვანელებისგანაც მოკითხვაო. თამო, საოცარი გოგო ხარ. მოკითხვა დიმიტრის დიტრიხისგან, დიტრიხისგან. აა, რა მაგარია დიტრიხი. გენაცვალე, ხო, გენაცვალე თამო. Hello თამუნა, თამუნა გულები, გულები, გულები. Perfect. აჰა. თამარ მიყვარხარ, საქართველოს ბულბულიო. აი მე ძალიან დიდი მადლობა ამდენი წელიწადში. ასეთი თამო წარმატებები, თამუნა, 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 მიყვარხარ გეფერებით ბევრსო. აი ასე უყვარს საქართველოს თამუნა ალადაშვილი ჩემო ძმას. ეს ძალიან დიდი მადლობა უბადლო შესრულებლისთვის, ლაივისთვის. და რაღაცა უნდა მეთქვა, რომ ხო? ну что, ყველაზე მთავარი ამ 6 თვის განმავლობაში თურმე არა მარტო სიმღერები შეგიგმნია, არამედ
ტილოებიც. კი ბატონო. მომიხევი ამის თაობაზე და მერე პრემიერა რა ვუცინო. დავიწე ხატვაც. საქმურობის ჟამს. შენ მოკლე საქმე არ გამოილიე. ვერ გამოვილიე, არ შემეძლო უკვე ეს ყველაფერი და გადავწყვეტე რომ ტილოებზე გადავსულიყავი. არა მარტო ტილოებზე, მეზობლებიც გავახალისე. გავედი სადარბაზოშიც. მოვიწე გამოფენა, მოკლედ ჩემს სადარბაზოში რომ მოხდებით ესევე მიხდებით, რომ ჩემი კარია. რამაგარია. და რომ შემოსასვლელში რამოდენიმე ნახატი უკვე ამშვენებს და დარწმუნებული ვარ რომ მალე მოვიცავ მთელ სადარბაზოს სრულად და დაახლოებით 25 ტილო შევქმენი. რამაგარია. რაც ტილოზე ვერ დავხატე, დავხატე ფანერკებზე, ეგრეთ წოდებულ ფანერკებზე. ადამიანი გიტარა რატოა მოუხატავი? არა, გიტარას ვერ შევეხე, იმიტომ რომ თვითონ უკვე სხვანაირად ხატავს ბგერებს, ამიტომ არ გავუფუჭე არ ჩღერადობა, არ მინდოდა რომ რაღაცა დამეშავებინა. ცოტა ფანდური გადავდე, იმიტომ რომ ალბათ დავასვენე, არ ვიცი. მრავალ ფერონებისთვის მინდოდა ალბათ უფრო გიტარა. აი, ხედავ ადამიანის შესაძლებლობებს და კონკრეტულად ნიჩს მასშტაბები არ გააჩნია. არა, ნამდვილად. ძალიან კარგი. და შენ ჩვენთან ხელდამშვენებული მობრძანდი, ჩემო ბატონო, აი ამ ხატვასთან დაკავშირებით, მოიტანე სიმღერა ხატვარი. მომიყევი ამ სიმღერაზე 2-3. ამ სიმღერამ ბავშვობიდან დაიკავა ჩემთან ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ადგილი, თუმცა აღმოჩნდა რომ სიტყვები მთლად ზუსტად არ ვიცოდი. სიმღერა ჩავწერე და გავუგზავნე მიშიკოს რამიშვილს. ძალიან დიდი მადლობა მას, რომ ნება დამრთო რომ ეს სიმღერა მემღერა და ჩამეწერა. ზოტარის სიმღერა. რა თქმა უნდა. ოთარის რეპერტუარზე ზოგადად გაზრდილი ვარ და ალბათ ეს არის ძალიან დიდი განძი ქართველებისთვის და მოფრთხილება და დაფასება სჭირდება. მარტო ის არა, რომ სუფრასთან შესრულდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს სიმღერები ძალიან დიდ პოტენციალს ფლობს. მადლობა მას ამ სიმღერის შექმნისთვის. ეს სიმღერა ვიმღერე რა თქმა უნდა ამ უსაქმურობის 6 თვის განმავლობაში და ერთ კვირაში 900,000-ზე მეტი ნახვა ქონდა. ა რა მაგარია. გადავწყვიტე. ეს იყო მხოლოდ ერთი ჩანაწერი თამუნა ალადაშვილის, ესეთი პატარა ოფიციალური გვერდი გვაქვს. 75,000 ანი გამომწერები მყავს და მადლობა მათ ამ ინტერესისთვის, სიყვარულისთვის. ეს სიმღერა აღმოჩნდა მე საერთოდ სხვა ვარიანტით, კიდევ ჩემს პირად გვერდზე. იქაც ესეთივე მოწონება დაიმსახურა და გადავწყვეტეთ რომ ჩაგვეწერა და მოგვეტანა. ძირთადად ამ სიმღერას არ მღერიან ხოლმე ქალბატონები, როგორც ვიცი, მაგრამ რატომაც არა, სიმღერას როგორ შეასრულებ, მთავარია და ალბათ როგორ მიიღებ და როგორ მიიტან მსმენელამდე, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. ამიტომ გავბედე და მადლობა ჩემს მსმენელს, რომ ეს გამაბედინა. პირველად ვასრულებ სხვის სიმღერას და პირველად ჩავწერე. მეორედ წეგან თუთის ხესთან იყო. ხო, ეს ლაივი. ჩანაწერი როგორც ასეთი არ მქონია სხვისი ავტორობით და მადლობა ოთარ რამიშვილს რომ შექმნა ეს სიმღერა და მადლობა მიშკო რამიშვილს რომ ამისი ნება დამრთო, მადლობა ზაზა გოჩიტაშვილს რომ არანჟირებაში მოგვეხმარა და ჩაიწერა ეს სტუდიოში და მადლობა არ დაიდარდოს რომ ამ ყველაფრის ესე გავრცელების საშუალება მომეც. კეთილი და პატიოსანი თამარ, მე მინდა რომ წარმატებები გისურვო შენ ჩვენს უღრმესი მადლობა. ჩვენს ეთერში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე ვიცი რომ წინ შენ გელოდება მოგზაურობა. კი. წარმატებები, კეთილი გზა და ახალახალი პროდუქტიული სიმღერები, რომლებიც ჩვენს მსმენელს აი ძალიან ძალიან ჭირდება. შენი ხმა, შენი ხელოვნება, შენი შემოქმედება. ბატონებო და ქალბატონებო, ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, ფანტასტიკურ არაჩვეულებრივ ადამიანთან, უბრალოდ ლამაზ ქალთან ერთად და ძალიან კარგ მომღერალთან, არტისტთან ერთად, თამუნა ალადაშვილთან ერთად. ზუსტად გიტოვებ თამუნა ალადაშვილის ახალ სიმღერას, მისი შესრულებით ახალ სიმღერას, ძიაოთარ რამიშვილის შექმნილ, ხელთქმნილ სიმღერას, მხატვარი. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, ჩვენ ისვენეთ ზეგდილით შევხვდებით. სიმღერა კი მოისმინეთ, შეიყვარეთ, ითხოვეთ და აუცილებლად მოისმენთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ტალღაზე, რომელსაც არ დაიდარდო, ქვია ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. აბა, არ დაიდარდოთ.